Lizi da mosa odmoli shedegebis prognozi, aktualuri kitvebi da kompetenturi pasuxebi. Dautmon dro, Kartul Sports, Sport Starton, Radio Imedis pirdapir etershi. Dito Marina Shultan ertad. Kidev ertkhel mogisadmobit Zurbazo megobrebo, ekha sanam dus Kartuli Saragbo samqaro, nu mogled imis shesakhebro sul 2 dghis in dasrulda eronuli chempionati paralel rejimshi shavmaloma msoplio tasis erteti mishnovani mosamzadebeli etapi dasrulda samkhret amerikuli turnet, akhla kide morigi kide erti dasknuti es damdegi sagmaot imazec khelizapuli ikneba chveni moragbeebistvis vidre bunebrevia dugelis temperatura miaxsebs da uke shemdgom uke saprangetchi gasamardi soplio tasits levondeli tseli taomat sheizleba idgvas rom bunebrevia gakhlavt ushualot ai Saragbo samqaroshi midinare protsesebis da chven ratkmaunda es შეიძლება ახა მავანი ობივაწელისთვის იყოს ნაკლებ მნიშვნელოვანი, თუმცა რა არის ჩვენი მიზანი? რაგბის პოპულარიზაცია, ბავშვთა რაგბის განვითარება და რაც ხშირად და არა ის რომ ეს მარტო ხატოვნად არ გაუჟღერებია საქართველოს რაგბის კავშირის ხელმძღვანელობას და მისი პრეზიდენტი სოსო ტყემალაძე ქართული რაგბის თავკაცობის პირველივე დღიდან სწორედ უშუალოდ ხას უსვამს განსაკუთრებულ მნიშვნელობას სწორედ ბავშვთა რაგბის განვითარებას და აი ახლახანს ორი მეტად მნიშვნელოვანი შეჯიბრი გაიმართა. ჯერ საერთაშორისო ფესტივალი მოიწყო გორში და შემდგომ აღნიშნული ფესტივალის გამარჯვებულ ბარბაროსებს, აი ასეთი გუნდი გახლავდა მისი დამრიგებელი და სული შემდგომი აი ჩემს პირდაპირ ბადონი გოგა ხელაძე და გუნდს უძღვნეს შინებული საჩუგარი, არც მეტი არც ნაკლები საფრანგეთის უპროსორად მონაკოს პრინცესას ტურნირზე მონტე კარლოში. ხა ამ ბავშვებს ყველაფერს რო თავი დაანებოთ, რამხელა სტიმული, მორალური, სულიერი ყოველი მიმართულებით, ხო, ეხა ბევრი ბავშვისთვის ეს გახლავთ და ესე საოცნებო ღონისძიება თან არც მეტი არც ნაკლები მონტე კარლოში. სხვა შორის აღნიშნული ღონისძიებების ორგანიზატორები გახდნენ მოხსენებად რომ პირველი ქართულ ინგლისურ ენოვანი საერთაშორისო სარაგბო ჟურნალი Rugby World Georgia, მისი გამომცემელი ბადონი დავით სამსონიძე და საბაზღობის გებლო რედაქტორი ბადონი ზურაკ სოვრელი. მოდ ბადონ დავით დავიწყოთ თქვენით, აი როგორ გაჩნდა ეს იდეა და როგორ განვითარდა მოვლენები სწორედ აი თქვენი ჟურნალის მეუხები და მანამდე მინდა აუცილებლად კითხოთ, იმიტომ რომ ვიცი რომ არა მარტო Saragbo, საერთოდ სპორტული სამყარო უშუალოდ თქვენი ჟურნალის მიმართ მეთოდურად იზრდება ინტერესი და აი რა ვითარება, აი მოკლედ რო ვთქვათ ჟურნალის მიმართულებები და პრიორიტეტები საზოგადოებისთვის ცნობილია, აი ახლა ვთქვათ რა მნიშვნელობას აკითხებზე მუშაობთ და გამომცემლობასთან ერთად პერიოდულობის ფაქტორსაც კითხავთ, ეს ბევრს ვიცი რომ აინტერესებს, აი როგორ შეიძლება ნახოს, შეიძინოს, გაეცნოს, დაელოდოს ნომრი და ნომერს, აი ყველაფერი ამის შესახებ დავით სამსონიძე კიდევ ერთხელ Rugby World Georgia-ს გამომცემელი. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეტაპობრივად გაქცემთ თქვენ დასმუშ შეკითხვებზე პასუხს, რამდენიმე შეკითხვა. ამ იდეის ავტორი რომ ყოფილიყო Saragbo ჟურნალი და ყოფილიყო საკმაოდ პრესტიჟული Saragbo ჟურნალი, არის რა თქმა უნდა ისევ და ისევ საქართველოს აწმოქმედი რაგბის კავშირის პრეზიდენტი ბატონ იოსებ ტყემალაძე, მისი იდეა იყო. კიდან გამომდინარე მიგვიწვია სპეციალისტები, მე პირადად 20-წლიანი საერთაშორისო გამოცდილება მაქვს მედია პრაქტიკაში, ზუსტად ამ დროს საქართველოში იმყოფებოდი და შევიკრიბეთ საკმაოდ კვალიფიკაციური სპეციალისტები, ასევე ადგილზე მოღვაწე ჟურნალისტებიც და გავაკეთეთ სამთვიანი კვლევა. აქედან გამომდინარე ავირჩიეთ ჟურნალი Rugby World-ი, რომელსაც აქვს 60-წლიანი ისტორია გამოცემის და ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, რომ ფრანჩიზა აგვეღო ზუსტად ამ ჟურნალიდან, რადგან არის მსოფლიოში ყველაზე პოპულარული და ერთ-ერთი ობიექტური ჟურნალი. Ну, მოლაპარაკებები სადღაც ერთ წელი დაგრძელდა ბატონი კალავიძესთან ერთად მიმდინარეობდა, ყველაფერმა კარგად ჩაიარა, უკვე წელიწადნახევარია მოღვაწეობთ, ჟურნალი ორ ენაზე გამოდის, ქართულზე და ინგლისურზე და მიმოიხილავს დეტალურად, მაგალითად ჩვენ გვაქვს რუბრიკა, სადაც კონკრეტული ლელო განიხილება. ასევე გვაქვს რუბრიკა, სადაც როგორ მოემზადოს გუნდი ვარჯიშამდე, თუნდაც ეს ელემენტარული. ასევე რა თქმა უნდა უამრავი ინტერვიუ არის
დაწყებული სხვადასხვა სპეციალისტებთან, თვითონ მორაგბეებთან, ასევე გვაქვს რა თქმა უნდა ექსკლუზივები, მაგალითად ბოლო ნომერში კასლიკთან არის ინტერვიუ, მოგეხსენებათ, კაგატონი არის ცნობილი ავსტრიელი მორაგბე, ჩვენი ექსკლუზივია, ძალიან გაუხარდა და წვლილიც კი აქვს ქართული ბავშვების განვითარებაში შეტანილი, რაღაცთან ხალხს გადმორიცხული სამგრელოს ინიციატივით, კი კონტაქტზე გავიდა ადრე. ასე რომ ჩვენ რა და კიდე რატო შემოვიყვანეთ ეს ჟურნალი, იმიტომ რომ საჭირო იყო პლატფორმა, რომ გვესაუბრა არა მარტო ქართული გულშემატკივრისთვის, რომელსაც რაგბი აინტერესებს, არამედ უცხოელებისთვისაც, იმიტომ რომ ერთი არის რომ რაღაც შედეგდებ, რაღაცას აკეთებ და მეორეა როგორ აწვდი ამას გულშემატკივარს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაგბი ვორდი ემსახურება ამ საქმე, რაგბი TV-სთან ერთად მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ იქაც საკმაოდ კარგი სამუშაო სრულდება და ურთიერთ პარტნიორობით. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ზურაბ სოურელის თანამდებობით ჩვენს რედაქტორებს, რომლებიც, რა ვიცი, ძალიან კარგად შრომობენ, ძალიან საინტერესო სტატიებს დებენ. ჟურნალი სამ თვეში ერთხელ გამოდის, ანუ კვარტალურია, და შეგიძლიათ, რა ვიცი, მსურველებს მას შეუძლიათ შეიძინონ სუპერმარკეტებში და თან მამდე გამოწერითაც ხდება ზურაბო, მიგული გამოწერითაც. არა მარტო ინტერნეტ ვერსია, არამედ ჩვეულებრივი ჟურნალი აკეთებ. ეხა მოხდება განახლება ვებგვერდის სრულიად ახალი დიზაინით და არა მარტო ვიზუალური თვალსაზრისით, არამედ ინფორმაციული თვალსაზრისითაც ცოტა სახეცვლილი იქნება და ანუ ამაზე ჯობია რომ ცალკე გადაცემა მიუძღვნა და ცალკე ჩავშალოთ. ის სიამოვნებით, ვიცი რომ მითუმეტეს ეხა კარს მოდგა მსოფლიო თასის წინ აქტუალობა და მისი მნიშვნელობა შეიძლება სიღრმისეულად მიუდგეთ ყველა საკითხს და ყველა დეტალს. ზურა არ შეიძლება არ გითხოთ, ეხა აი რამდენად ხო თავიდანვე ბუნებრივია იქ იყო, ნუ შიშს ეხა ესე ვერ ვითხოდი ამ სიტყვას, მაგრამ გარკვეული სირთულეები მხედველობაში მაქვს, რომ მაინც ეხა სპეციფიური გარემოა, ამას დაუმატეთ ის, რომ ეხა თქვენ მოღვაწეობთ უკვე რამის 3-ათეული წელია და რაგზე მწერალი ჟურნალისტების რბილად რო თქვა, ყოველთვის პრობლემა ჰქონდა, არ მარტო მწერალი და ცოტა სხვა მიმართულებითაც, ხო? არა, აი რამდენად შეძლეთ ეხა იმ სათანადო კოლექტივის შექმნა, რომ უშუალოდ ეს ყველაფერი ერთ დინამიკაშია მოსული. აი როგორც რაღაცა ერთი აი შეტევა რომ მიდის ისე ჩავარაგრაკეთ. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. რა თქმა უნდა, როდესაც რაღაცა ახალი იწყება და ახალი საქმე იწყება, სირთულეები ყოველთვის არის, იმიტომ არის ის საიტიც, რომელიც გაშვებული იყო ჩავთვალეთ, რომ განახლებას საჭიროებდა და გვინდა რომ ის ხარისხი და ის დონე დავიჭიროთ, როგორც ჟურნალში, ასევე საიტზე და ყველა მიმართულებით, რომელი დონეს თვითონ ამ ჟურნალს და ქართულ რაგს ეკადრება. აქედან გამომდინარე, მაქსიმალურად ბეცადეთ და მაქსიმალურად მოვიძიეთ, აი ფაქტობრივად სრული სია გვაქვს იმ ადამიანების, ვისაც რაგზე თუნდაც ერთი სიტყვა მაინც დაუწერია და ერთი სტატია მაინც დაუწერია, შევიკარით, ძალიან კარგი და საინტერესო გუნდი. და ვისაც სურვილი აქვს კიდე იმათი სიას. კი ბატონო, კი ბატონო, ეგენიც არიან რა თქმა უნდა და ეს არ არის ეს სია დახურული, ასე ვთქვა, და ჩვენ სულ ვართ ძიებაში და ერთ-ერთი მიმართულება ზუსტად ეგეც არის, რომ აღიზარდონ ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენ რო აღარ ვიქნებით მერე გააგრძელებენ ამ საქმეს და კიდე უფრო მაღალ დონეზე აწევენ ქართულ რაგს. ამ წუთას ჩვენთან ერთად არიან უჩა გოგიძე და მამუკა ჩიხლაძე, რომლებიც ძალიან კარგი სპეციალისტები არიან. ასევე თანამშრომლობთ ლუკასთან, ლუკას გვარი დამავიწყდა გოდიში ჭაჭუასთან, კი ბატონო, ლუკა ჭაჭუასთან და ვითარდებით ნიანელა და მივიწევთ წინ და მე ნიკა ჩალათაშვილი აუცილებლად, რომელიც საიტზე ძირითადად მთელი უცხოური მასალები მასზე არის და არა მარტო უცხოური მასალები და ნენელა ვიზრდებით რაოდენობრივადაც, ხარისხობრივადაც და მე დარწმუნებული ვარ, რომ რაგბის კომაგი და რაგბის გულშემატკივარი კმაყოფილი დარჩება სულ უფრო და უფრო თვიდან თვემდე ამ ჩვენი გამოცემით, როგორც ელექტრონული, ასევე ბეჭდვითი ვერსიით. ესე იგი ორივე მიმართულებით, დავით, მე როგორც მახსოვს თავიდანვე სხვა შორის რა, აქ უბრალოდ მინდა მსმენელის ის აუდიტორიის ის ნაწილი გავდიცნობიერო, რომ
ეს არის ძვირფასო მეგობრებო, თავიდან მე მგონი ბადონსოსოს გარკვეულწილად დოტაციაზე ცხავდა, ხო? მხედველობაში მაგის საკმაოდ ხელმისაწვდომია, ხო, ამ ჟურნალის ღირებულება. რა ვიცი, მაქსიმალურად 10 ლარი ღირს და ამ დონის და ამ ხარისხის ჟურნალი თვითონ თვითღირებულება უფრო მეტია ვიდრე გასილებით, ხო, და ანუ რჩება ისევ დოტაციაზე, შეიძლება ითქვას კავშირის დოტაციაზე რჩევა, თავარია რომ ეს იქნეს შესისხორცებული და ათვისებული რა სარაგბო სამყაროს და ბუნებრივია კომაგის. კომაგს ხომ მეთანხმებით რომ უდიდეს დახმარებას უწევს მისი როგორც კომაგის განვითარების 130 გვერდია დაახლოებით, სრულიად ფერადი არის და არის უმაღლესი პოლიგრაფიული დონის შესრულებული ხარისხი თავისთავად. აქ არის კიდევ ერთი ნიუანსი რომ ნუ ზოგადად ეხა ცნობილი ფრაზა ბაზარს მოვარგოთ, ბაზარს მოვარგოთ, ეს ყველა საჩემებული აქვს რატომაც ეს ფრაზა და სინამდვილეში ბევრ ამაში მასტრამეს არ ვეთანხმები და თავიდანვე ჩვენ შევთანხმდით ერთ რაღაცაზე ერთ კოლეგის სტომაზე რომ ჟურნალი არ გადაქცეული იყო სადღეგრძელოების ჟურნალად. თუ ვინმეს კარგი სიტყვების დაწერა უნდა და რაგბის შესახებ ეს დაწერილიყო სხვა ჟურნალში და ეს უფრო პროფესიონალური გარჩევები პროფესიონალური არჩევების ჩამოყალიბები და მისი ზუსტად ამაზე ჩვენ შეთანხმებულები ვართ და სხვათა შორის ამის გამო ჟურნალის პირველი ნომერი უკვე გამზადებული დაიბლოკა და ბეჭდაში არ გაუშვით და ხელმეორედ ფაქტიურად მოგიწევთ ხელი და გვარები სახელი დაასახელოს საკმაოდ პოპულარული წერლების სტატიები დაიბლოკა იმის გამო რომ უბრალოდ არ და თვითონ ეძახდნენ სხვათა შორის რომ ჩვენ არა ვართ რაგბის სპეციალისტები და ნუ ჯობია სპეციალისტებმა წერონ ამის შესახებ, მაგრამ მოგეხსენებათ მაინც ახლა პატივი ვეცით ყველა შევთავაზეთ ვიცმის რამე და ეცით. მე რა ჩვენ შემოვიღეთ კიდევ ერთი კარგი ტრადიცია. ყოველ ნომერს ყავს საპატიო მოწვეული მთავარი რედაქტორი. პირველი ნომრის იყო ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. მოგეხსენებათ ახლა და არ უნდა წარდგენა ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილის. არც მეორეს კი ბატონო, რა თქმა უნდა, ნუ ყოფილი ვიცე-პრეზიდენტია, პირველი ვიცე-პრეზიდენტია რაგბის კავშირის. რაგბის კავშირის, ასევე არც მეორე ქალბატონს უნდა მოწვეული მთავარი რედაქტორს დიდი წარდგენა ქალბატონი ნინო სალუქვაძე. ასევე და ყოველ ნომერს ეყოლება ასეთი ცნობილი ადამიანები. ნუ მესამე ნომერი. ეს ვახტანგორო თვითონ გამოთქვა, სურვილი დარწმუნებული ვარ, ეხა არაგოჩას ჩარევით, ხო? არა, არა. არა, ხუმრობ, არა, ვიცი, არა. არა თავგადაკრულია კაცო, რასლავა როგორ გარ. ტონგოჩას. და ვიცი, რომ გორში ძალიან დიდი ის მიიღო აქტიური მონაწილეობა ფესტივალზე. რა თქმა უნდა, მხარდამჭერი იყო მთლიანად ოლიმპიური კომიტეტი და ეს ბატონინოს დამსახურება იყო და ამისთვის დიდ მადლობას მოუხდით. და შეგვიძლია ბარე მესამე ნომრის ეს დავაანონსოთ, მოწვეული მთავარი რედაქტორი ბატონი დათოტურაშვილი იქნება. სამწუხაროდ ეხა ჯანმრთელობის გამო კონტაქტში ცოტა ვერა ვარ კორნალოვს, მაგრამ ეს დაგეგმილია დიდი ხანია უკვე ასე რაღაც წელზე მეტია ჩვენ თავიდანვე ქონა სხვათა შორის არჩეული შეთავაზებები, ვიცი რა, ასე რომ საქართველოს ყველა სფეროდან ცნობილი და მოღვაწე მამულიშვილები იქნებიან მოწვეული მშვენიერ საპატიო მთავარ რედაქტორებს. და ეხა თვითონ უშუალოდ სანამ ამ ღონისძიებას შევხებოდეთ, მნიშვნელოვან ღონისძიებას, კიდევ ერთხელ მინდა წარმოგიდგინოთ გოგა ხელაძე, უნიჭიერესი სპეციალისტი. გოგა, თქვენ ეს საკმაოდ ისეთი ორიგინალური სახელი შეარჩიეთ, ეხა ვინმე რო არ დაიბნეს და ეხა სხვა იმ რამდენიმე იქით ოკეანის გაღმილ ბარბაროსებთან რო არ ასოცირდებოდეს, ჩვენ ქართველ ულამაზეს ბარბაროსებზეა საუბარი. 13 წლამდელებია, ხო? თქვენ ამათ 12 წლამდელი. ხო, 12, ბოდიშ, მით უმეტეს უკვე. და რამდენი წელია რაც ამას მოყვებით და მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მოგესალმები მსმენელს. რაგში ჩემი აქტივობა დიდი ხანია, უბრალოდ რაც კონკრეტულად ეზონდი. არ არის რა ვთქვა, რომ დიდი ხნის ამყალიბებული 1 წელიწადი არის. ვთქვა, ხო, როგორ საიდან მოხდა ეს ყველაფერი? ოფიციალურად ეს საფრანგეთში მოღვაწე ქართველი მორაგბების ჩამოყალიბებული ეს გუნდი, მამუკა მაგრაკოვიძეს და ალექსანდრე მარგველაშვილის, ესენი არიან კლუბის ოფიციალური ისე ვთქვა მხარეები. მოხდა ისეთ რაღაცა, რომ ეს ბარბაროსები დაპატიჟეს მონაკოს ტურნირზე. იმის შემდეგ რაც აქ წინაზე როგორც ვთქვით გამარჯვებული გუნდი, რომელიც გორს ჩატარდა ტურნირი, მაგას ხოცალკე ვილაპარაკებთ, იყო მიწვეული ის ბავშვები, რომლებიც ცხოვრობდნენ საფრანგეთში, ქართული ბავშვები, ანუ საფრანგეთში მცხოვრები ქართულ ოჯახში, ქართულ ოჯახებში მაცხოვრებელი. და თვითონ ეს დედოფლის ტურნირი არის ესეთი საქველმოქმედო აქციისა, ისეთ ქვეყნებს ეპატიჟებიან, სადაც უნდა განვითარდნენ ეს ქვეყნები რა.
და მოხდა ესეთი რაღაც, რომ უნდა ჩასულიყო ეს ქართული ბაბოლში, მაგრამ იქიდან გამომდინარე ის ფრანგი ბავშვები მაინც საფრანგეთში ცხოვრობენ, გადასარევ პირობებში და კარგ პირობებში, წამოვიდა აზრი, რომ მოდი ჩავიყვანოთ ის ქართული ბავშვები, რომელიც საქართველოს ცხოვრობენ და რაღაცა ახალი და კარგი ნახო. რაც მე უკვე დეტალებზე შემდეგ ვილაპარაკებთ ალბათ. კი, რა თქმა უნდა. დიდი რაღაც მოხდა. მადლობა ყველას, აი სანამ ბატონ დავით ჩამოთვლის ბატონ ეძულა თქვენ ვილაპარაკებთ იმ ყველაფერზე. რაც ნახე ზამბოშუმა და რაც ამათვის გაკეთდა, ეს მარტო იქ მონაკოს მხარეზე არ არის, იქ იდეალურად იყო ყველაფერი, მაგრამ ეს 12 სპორტსმენი იქ ჩასულიყო. Su raga zahovit or sam kurashi mohta es qolas. Zegi 12 Mozardit igavit sasuli Mozardit moradi. Sherchevuli, sherchevats ver mokhrd. Ugo 12 sportsmena chasuliqo, chavedit da danachinze shemdeg visaubot. Davide, ro ai idea rogor gashta, tan gausvat khazi ro ak 7 katsazeya saubari, kho bunebrevi aris apestivalvasaki da 7 katsa. Ki batono. Modi დავიწყოთ გორის ფესტივალიდან. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ამან ჩაუყარა საბუძველი გვედაფერში. კი ბატონო. როდესაც დავიწყეთ ჟურნალზე მუშაობა, რედ კოლეგიაზე, ჩვენ თავიდანვე გაგვიშდა ეს იდეა, იქიდან გამომდინარე, რომ შევხედეთ, რომ პირველ რიგში აი არა გვაქვს რეალური ბაზები, რაგში, რაგში, არა მარტო მოთამაში, არამედ მოღვაწე ადამიანების. გაგვიშდა იდეა, რომ ეს ბაზები გავეკეთებინა და ფოტოსურათებით, გვარებით, სახელებით დაგვედო. აქედან გამომდინარე, ვიფიქრეთ, როგორ შეიძლებოდა ეს გაკეთებულიყო. რაგბის კავშირი თვითონ ატარებს ფესტივალებს და ასევე კიდევ ბევრი ვინმე ატარებს ფესტივალს, მაგრამ ძალიან ძნელია ახლა სადღაც კიდე უკვე მოქმედ სიტუაციაში შეხვიდე. აქედან გამომდინარე, ზედმეტი არ გვაწყენდა ამ შემთხვევაში და რაგბი ვორლდმა გადაწყვიტა საერთაშორისო პლატფორმაა, რომ თვითონაც ეცადა ბედი და სხვისთვის რომ ხელი არ შეესალა თავის ფესტივალი გაეკეთებინა. აქედან გამომდინარე, თან ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი სტანდარტები, რასაც ვერ დავარღვევდით, რაღაც მოთხოვნები იყო, ზოგისთვის ბევრი, ზოგისთვის ნაკლები და ჩვენთვის უფრო რეალურიც იყო და ადვილიც იყო, რომ ჩვენი სტანდარტები ჩვენ თვითონ გვეკონტროლებინა. თუნდაც ელემენტარული, ჩვენთან ჩამორზანებული სტუმრები, ხუთვარსკვლავენსა სტუმრებში ცხოვრობდნენ, კვების კონტროლი, თვითონ გაფორმება სტადიონის, ქალაქის და ასე შემდეგ. ასევე ის რა ეცმეოდა და ნუ ბევრი ნიუანსი ახლა მოგეხსენებათ. ბავშვები ორივე მოედანს დარდებოდა, გორცხო ორივე ხელოვნურ და ბუნებრივ საკ ორივე იდეალური მდგომარეობაშია, ვიცი. ანუ რასაკში იმართებოდა, გამართა ფესტივალი 13 წლამდელები და 19-20. აქედან გამომდინარე, სტადიონი ორივე აქტიურად მიმდინარეობდა. თან მინდა აღნიშნო, რომ ფესტივალი იყო საერთაშორისო. ამ ეტაპზე მხოლოდ ჩამოსვლა მოახერხა აზერბაიჯანიდან გუნდმა, ყარაბახმა, სამწუხაროდ ყაზახეთიდან და სხვა ქვეყნებიდან ვერ მოასწრეს. უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ სადღაც ორ თვეში გავაკეთეთ ამის ორგანიზება და უცბად გადაწყდა, რომ უკვე უნდა გავეკეთებინა. იმიტომ რომ მონაკოს ხო, იმიტომ რომ ეს არ ყოფილა დაანონსებული, თქვა და კალენდრი გაწერილი. ჩვენ თარიღი ქონდა სხვა დღეები. შემდეგ მონაკოს ფესტივალი რო გამოჩნდა და იქ აუცილებლად 22 აპრილს უნდა წასულიყო გუნდი, შესაბამისად რაღაც დღე უნდა გამოგვეძებნა და ერთადერთი წინ უსწრებდა მოგეხსენებათ ავტომის დღესასწაულები და 19 იყო, რომ სხვანაირად 20-ში ჩვენ უკვე გაფრინდით ყველანი და სხვანაირად ვერ მოხერხდებოდა. ჩვენთან რამდენიმე დღეს ვითვალისწინებდით ფესტივალს, აქედან გამომდინარე გაერთიანება მოგვიწია და ერთ დღეს ჩავატარეთ დილიდან საღამომდე. Ну, ყველაფერმა ჩვენ ირა ჩაიარა. დიდი მადლობა მინდა მოუხადო აზერბაიჯანის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს ხაიგულიეს, რომელიც პირადად ჩამოგზავნდა საპატიო სტუმარი იყო ფესტივალის. ადგილზე გაეცნო რა ხდებოდა, აზერბაიჯანის გუნდს უგულ შემატკივრა და ყველანაირად აგვითქვა, რომ გვერდში დაგვიდგება და ძალიან უნდა, რომ დავეხმაროთ ჩვენ პირიქით რაგბის განვითარებაში. და ზუსტად ეს ფესტივალის და არა მარტო ეს ფესტივალის და მთლიანად რაგბის კავშირის ზუსტად აქერკენ მილტვის ბატონი პრეზიდენტის ხელმძღვანელობით, რომ საქართველოს ჰაბი გახდეს და საქართველოდან გაიშალოს ის ცოდნა რაგბში მიღებული, რაც ჩვენ გაგვაჩნია და სოფლის რეგიონს გულისხმობთ, ხო? კი, რეგიონ. და ეს ბევრ ქვეყანას უნდა, მაგალითად ყაზახეთი აქტიურად არის დაინტერესებული, უკრაინა აქტიურად არის დაინტერესებული, ნუ იქ უზბეკეთი და ძალიან ბევრი ქვეყანა ერთი სიტყვით, თურქეთიც კი.
Polonetii, Lietuva, Belgia, Germania. Ai zustat ce în ceea ce urge bine în festivalul Gamarta, o să-mi trăiesc dacă mi-l iese guac. Da, s-a dat să atcui că n-am tegat de iari, cu e și mă dgomiști. Nu e să atcui un adamu care de buli a grit pe sponsorul FZ, când a gamut din Arzalian, din Harda, ce e dacă gagui că te-a baton, ma Kojima Tsunom, Toyota Caucasus prezident, mamistvis mazalian didi madloba, ჩვენ გვერდში იდგნენ, ყველა დეტალებში გვეხმარებოდნენ, რომ კარგად დაგვეორგანიზებინა ეს ყველაფერი. Რა თქმა უნდა, საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის გარეშე არაფერი გამოვიდოდა, იმიტომ რომ შვიდკაცა მოგეხსენებათ, ოლიმპიური სახეობა არის, კი, ქალბატონი, ნობატონი გვერდში დაგვიდგნენ ყველანაირად. Da, imediat da, ce în cuvânt la naiv zălas că mă uit anem tro, este festivalul magal chiarizxe, își robot teles chatarta, obțin ce se. Este amat, zălian argisac mi-a nu rătcoam da zoga da Davidta, că din gaum din arzul a dat am întârcoat, Carcoul iasă, este tot cuat, oricui aș fi trăit am așops, am festival, sau nu, ești cu șabat cu rasit am așops, și am de oricui aș fi așops. Zgausi, tu ai smir, nu ți le buri, ai rabi cu George, dacă te buri, ești festival, dar m-a tevit tu, e kneba, sa șole, bebe, bebe, m-am miros, da, tu, da, e kneba, idem, te practicam, mozardim, mă voli, mă rog, bebe, suzat, zahan, cargi, era. Arak mă gasu șoba, șut ca să-ți tamașeben, tu asta nu vrei la audio, mă meti sa tamașu practica, e când m-am merit, nu mi-i zice de Xbox, sau că e unul dacă e bisus. Ce ni a zis, rog, să mă dezură colegi biuar, dar am ușor tot chartul. Am să vă șo festival și tot, mai în tot, is oricui așa, trebuie la vă șobi să-i sami tamași. Resurse, are uamra, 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 are muzalian, uamra, gundebia, regiune, bidena, cuco, isete, ahala, ahala, gunde, mudian, bihari, a, isete, da, s-o, s-a si harul, festival, magito, cuiero, izbau și armi, disig, musage, bat, da, s-a marjoblat, mi-e dis ahali, sot, unde ai tamașos, da, tu e gat ahali, sot, e gat bednire, bam, bau și obsecne, bat, Ovel cu irașe, ovel și abat cu iras, ce am avut izu bednire, ba da. Didi s-a cum gata, te vom trăi anul bașir, ag bistuis. Acă mohta gide eti precedent iro, ce în gunde mă uit, e trogor de salut sa cartoldan, a să-i ahmu salut sa cartoldan, da. Pe naravar ce eti se ero, escundi suste, ia da, escundi zli. Ho, anu ară sportul principiu, da. Rațu pro suste, gundi, o pro Upro prioritate e ochiuntis. Ești băbat de, monatile bicierce, zura imiti, motorul bici s-a pus jos. Ce mohta, am etapze gunde bici bicierce var, atcuma unda ik ikoșe tavaze bici, da ikoșe am trebuie bici, odisat gunde ma tweetom tcoi suari, carco uli mizeze bici. Ești sauțari, ai gami cu da. Ara iko amisi mizeze bici, da mes mizeze bici, absolutura, dacă saubari ma cuarze, otslam delta shuit catzaze, ik gunde bici condat playoffis bici bzade bici etape bici, da an iknen vota am așa ebiz didi nacelii, oțelam delta sana crebașe crebați, dacă de angaun din are mă uciat, soc suarist. Baba de, ai greșit de voli, mă ori și mă dgen lobit, hoci ești lot. Flian obași, oțelam de asa kșirat, ceatar, da, șuitka sa turniri, შემიძლია პირდაპირ თქვა რომ ფაქტობრივად უტოლდებოდა საქართველოს ჩემპიონატს ამასაკ ობრივ ჯგუფში შვიდკაცა ნაკრებში და ძალიან კარგი და ძალიან მაღალი დონის და კარგი თამაშები ჩატარდა სანახა ობრივი სენსაციებიც ბევრი დაფიქსირდა და მოლოდინების გაცუდა და ჩემპიონიც ისეთი გუნდი გახდა რომელსაც თავიდან არავინ არ ელოდა რაც შეეხება 13 წლამდე, 13 წლამდეზე ძირითადი აქცენტი გავაკეთეთ რეგიონებზე, გამომდინარე იქიდან, რომ აი რაც გოგა მისაუბრა, ეს აქვე უნდა დავამატოთ ერთი რაღაც, რომ ორკვირაში ერთხელ მთელი წელი ეს ბავშვები არ თამაშობენ, სულ აქვთ 3 თვე გაზაფხულზე და 3 თვე ორ თვე ნახევარი შემოდგომაზე, ანუ ძალიან მწირი დრო აქვთ იმისთვის, რომ ითამაშონ და ბევრი თამაში ჩაატარონ. Ჩვენ ამ შემთხვევაში აქცენტი გავაკეთეთ რეგიონის გუნდებზე. ფესტივალები ტარდება ტრადიციული რაგბის კავშირის ფესტივალები, აღმოსავლეთ საქართველოს გუნდები ცალკე თამაშობენ, დასავლეთ საქართველოს ცალკე და ფაქტობრივად ყველა-ყველას იცნობს უკვე და ყველა-ყველა იცის. ამიტომ ჩვენი მიზანი და ჩვენი პრინციპი ის არის, რომ ერთი, რაც აუცილებელი არის, აუცილებლად ჩამოვიყვანოთ მინიმუმ ერთი უცხოური გუნდი, იმისთვის, რომ ამ პატარა ბავშვებს 12-13 წლის ასაკში უკვე ქონდეთ იმის გამოცდილება, როგორ ითამაშონ და რა განწყობით გავიდნენ უცხოელების წინააღმდეგ სათამაშოდ.
ასევე რა თქმა უნდა დავეხმაროთ იმ მცხოვრებსაც განვითარებაში, იმიტომ რომ საქართველო ძალიან წინ არის სარაგბო კუთხით რეგიონში და მეორე რაც მნიშვნელოვანი მომენტი იყო დასავლეთის და აღმოსავლეთ საქართველოს გუნდები ერთმანეთში ავრიოთ, ანუ ამ შემთხვევაში 8 გუნდი იყო წარმოდგენილი 13 წლამდე თა ტურნირში და 4 დასავლეთიდან 4 აღმოსავლეთიდან, რომ ამ ბავშვებმა თავიდანვე გაიცნონ ერთმანეთი, თავიდანვე დამეგობრდნენ და უკვე დიდები როცა იქნებიან და 18 წლამდე ასაკში ერთად მოუწევთ შეკრებაზე შესვლა, იქ არ ნახონ ერთმანეთი პირველად, ხელი ერთმანეთს პირველად იქ არ ჩამოართვან და იცნობდნენ თავიდანვე ერთმანეთს. აუცილებლად უნდა ვთქვა ისიც, რომ რა თქმა უნდა რაოდენობიდან გამომდინარე ყველა გუნდის დაპატიჟება ვერ მოხერხდა, მაგრამ ჩვენი პრინციპი ზუსტად ის არის, რომ გუნდები ყოველთვის შეიცვალოს ყველა ფესტივალზე, რისი საშუალებაც გვექნება და ყოველთვის ჯერ ვეცდებით, რომ გავზარდოთ მასშტაბი და მეტი გუნდი ჩართოთ თითოეულ ფესტივალზე და ასევე ყველა გუნდმა რაღაც ეტაპზე მიიღოს მონაწილეობა აქ და ამას სულ იტრიალოს და სულ მოხდეს გუნდების ცვალება. თანამედამზე სამწუხაროდ ბიუჯეტიც არ ქონდა იმხელა, რომ ყველა გუნდი დაგვეპატეჟა და მოგვეწვია, იმიტომ რომ ბევრს არ ქონდა მგზავრობის საშუალება, ჩვენ ამაში რაღაცებში დავეხმარეთ, იქ წარმოიდგინეთ ახლა სიტყვაზე 15 გუნდი ჩამოვიდეს დასავლეთ საქართველოდან, ყველა სასტუმროში უნდა განათავსო, ამ დროს ჩვენი სტანდარტი იყო 5-ვარსკვლავიანი და ფიზიკურად ეს ხარჯი, ყველა ხარჯი აიღეთ თქვენ, ხო, ორგანიზატორებმა აბსოლუტურად, ხო? ო, ეს ჩვენთან იშვიათი ფუფუნება, ასე უცხო ხილივით არის, ხო? Ну, პატიჟებ ერთი და ჩვენ თვლით, რომ თუ რაღაცა საკეთებ უნდა გააკეთო ან კარგად, ან საერთოდ არ უნდა გააკეთო. თან მეთუმეტეს, როდესაც ეხები მომავალს და პატარა თაობას, იმიტომ რომ ისინი ჩვენ გვიყურებენ და ჩვენგან სწავლობენ, თუ შენ რაღაცა ისე ვერ გააკეთე, მაშინ ისიც ჩათვლის, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, ან მე გავაკეთებ და ნუ ესე არ შეიძლება. ამიტომ თავიდანვე უნდა დავანახოთ, რომ ყველაფერი უნდა იყოს მაღალ სტანდარტზე, უმაღლეს დონეზე, აქედან გამომდინარე თხოვნაც მეტი იქნება, რასაც მინდა. დავით, ეხლა თუ გაქვთ უკვე გადაწყვეტილი, ეს უკვე თქვენ ბზანადგენდეს უკვე რო იქნება ტრადიციული, ეს ყოველწლიურად გამართება თუ თქვათ წელწადში აი გოგამაც აღნიშნა, არა რო რა შეიძლება გაიზარდოს დათვირთვა და მსგავსი ხასიათის, ხო, რაც დაგეგმილი გვაქვს, ჩვენ გვინდა გავაკეთოთ წელიწადში, ეს იქნება ორჯერ ჩვენი რომაზე გაზაფხულზე და შემოდგომაზე, რაც დაგეგმილი გვაქვს, დანარჩენი ნუ შუაში ჯერჯერობით არ ვიცი ზუსტად ვერ გეტყვი. ბარა და ჩვენ ვართ რაღაც დოზით უკვე ჩართულები ლადო კილასონიას ტურნირში, ანუ ჩვენ დახმარებას უწევთ ორგანიზებაში, ამას ლევან ჯობავა ატარებს, ლადო კილასონია ყველა მიცის რას წარმოადგენს და რამ ხელა წვლილი აქვს ქართული რაგბის განვითარებაში, მინდა მადლობა უთხრა ლევან ჯობავას იმისთვის, რომ აი ამ ძალიან მაგარი კაცის ხსოვნის ტურნირი დაარსა და ტარდება მის მშობლიურ მხარეში, დავით კილასონიას მშობლიურ მხარეში, სენაკში და იქაც ვართ ჩართულები და იქაც ზუსტად ისე შარშან ჩატარდა პირველი ტურნირი, მხოლოდ დასავლეთის გუნდებმა მიიღეს მონაწილეობა, წელს უკვე აღმოსავლეთის გუნდებიც მიიღებენ მონაწილეობას და ამ პროცესში ჩართულები ვართ. ასევე ამერიკის შეერთებული შტატების კოლეჯის გუნდმა გამოთქვა უკვე სურვილი, რომ საქართველოს ჩამოვიდეს ტურისტულ სპორტული ტურიზმით, ესე ვთქვათ, და თან ჩაატაროს სამი თამაში, ასე რომ ეს ორი, რასაც ჩვენ ვიძახით გაზაფხულზე და შემოდგომაზე, ეს არის პროგრამა მინიმუმი და ამის გარდა რისი საშუალებას გვექნება, რაც უფრო მეტი მოგვიხერხდება, მეტი ტურნირი იქნება და მით უფრო კარგი იქნება ზოგადად ბავშვებისთვისაც და რაგბის განვითარებისთვისაც. ასე რომ გოგა სამწუხარო, ხო, სულ სამწუხაროდ ორი წუთი დაგჭირდა და არ შეიძლება არ გითხო და როგორ საბიჭდილებები დაბრუნდნენ ჩვენი მოზარდები, იმიტომ რომ ხა მონტე კარლოში მათთვის, ხო, ალბათ დიდი ნაწილი საერთოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთ პირველად იყო გასული და საომავლოდ თუ აი თქვენ რა ბზანეთ იმ ადამიანების მიერ, ორგანიზატორები, ვინც იქაური ჩვენი ქართული ბარბაროსების შექმნეს, რომ ეს ურთიერთობა გაღრმავდეს და ეს ამ შეხვედრებმა მიიღოს, ნუ შედარებით ხშირი ხასიათი, რომ ანუ ეს არ იყოს მხოლოდ ერთჯერადი ურთიერთობით გამოხატული. დავითიც იყვის, მაგრამ იქვე მოხდა უკვე ბარბაროსების შემდეგ წელს დაპატიჟება, თვითონ დედოფალი როცა ჩამოვიდა და ფინალის შემდეგ ბავშვებს მივიდა და ეს შედეგი მიულოცა. ეს მონაკოს პრინცესაზეა, ხო? აა, ესრებოდა მადამი თვითონ შარლენი, ხო? თვითონ ჩამოვიდა ბავშვებთან პრინცესაც და შემდეგ წელს ალბერი შარლენი ჩვენი დაპატიჟებულები არიან ბარბაროსებიც ეს შემდეგ ტურნირზე. რა შეეხება გამოცდილებას, უკვე ამასაკიდანვე ამ ბავშვებმა ნახეს ისეთი დიდი სარაგბო ატმოსფერო, რომელიც აი ძალიან მიახლოებულია იმ დიდ სარაგბო შვიდკაცა ტურნირი არის თუ ნებისმიერი ტურნირი, რომელიც ტარდება.
კარგი გამოცდილება მიიღეს, იქიდან გამომდინარე, ეთამაშე სხვადასხვა 6 ქვეყნის სხვადასხვა გუნდებს, იყო იქ ნაკრებებიც, იყო კლუბებიც. სხვათა შორის რამოდენიმე თამაში ძალიან გაგვიჭირდა, ესე ვთქვათ, დიდი უპირატესობები ვერ მოვიპოვეთ, მაგრამ შევძელით. სამი გუნდის დამარცხება ჯგუფში, შემდეგ კიდე ორი გამარჯობა მოვიპოვეთ, ნახევარფინალში მოუგეთ საფრანგეთის კლუბს და ფინალში დამარცხეთ სამწუხაროდ სამხრეთ აფრიკის გუნდთან, რომელიც ესე ვთქვათ, იყო საუკეთესო 12 ბავშვი შერჩეული სამხრეთ აფრიკის ბულზის სკოლებიდან და ალბათ ამ ფიზიკურათაც ძალიან დიდები იყვნენ იქ. ყველას ესმით რატონის ბავშვები შეიძლება ყოფილიყვნენ ჩამოსულები მომზადებული ამ ტურნირისთვის. ზოგადად კარგი იყო, ძალიან დიდი გამოცდილება, კარგი რაღაცები შეიძინეს ამ ბავშვებმა და უკვე ამ ბავშვების ფსიქიკაში ჩაიდო ისეთი რაღაც, რომ ამათ აქვს შანსი დიდი რაგბის ითამაშონ რა. კი. დიდი საქმე გაკეთა, სტიმული არის ყველა იმ ბავშვისთვის, ვინც ვერ წავიდა ამ ეტაპზე და სხვა კლუბებისთვის სამაგალითოა. ეს მომავალი შემდეგი შერჩევები უკვე უფრო ჩაღმავებულად იქნება, მოხდება ბევრი კლუბიდან ბავშვების არჩევა. ვეცდებით და იცდებიან უბრალოდ ხელმძღვანელები, რომ ყველა კლუბიდან რამოდენიმე ბავშვი იყოს, ეხლა არ გვინდა რომ დავარქვათ ნაკრები. არა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მაგრამ რა შეიძლება მეტმა ბავშვმა მიიღოს მონაწილეობა, რომ ყველას ჰქონდეს განვითარების საშუალება. აი სამწუხაროდ ესე უცებ გაირმენმა ჩვენმა გააცემა ძვირფასო მოგებრო, როგორც ხედავთ, მეტად საშურ, მეტად კეთილშობილ საქმეს, ეს მრავალმხრივი მიმართულებით ჩაეყარა საქმე. მე კიდე ერთხელ მინდა აღნიშნო და გაუსვა ხაზი რაგბი ვორდ ჯორჯიას აი ამ თაოსნობას, ინიციატივას და მის მიერ ორგანიზებულს. ბატონებო, ღირსება და წარმატება. კი, თავისთავად. Ну, რა თქმა უნდა, ამაში ტელეკავშირის ხელმძღვანელობით ხდება ეს გარდა ბატონის პრემოლადის გარდა ნიკალაუის და ასე არ გამოვიდა. ასე ჩვენი სახელოვანი მორაგები, რომელიც ჯერ გოლის ფესტივალზე წესრებოდა, კაჭიც იყო ჩამოსული, იგულივერა, გულივერა იყო ჩამოსული მამუკა გორგოზე, ლეგენდა არა მარტო ქართული, საერთოდ ევროპული. ადგილზე ბატონ ვლადიმერ ხინჩეკაშვილი, რომელიც ძალიან დაგვეხმარა, მიხეილ შაყულაშვილი გუბერნატორი ძალიან დაგვეხმარა და ასე აი ესე წარმატებით და წინ და იმედია რომ სხვათა შორის აი ამ თაოსნობას სხვა ფედერაციების ნუ შეძლებს და გვარად პარლიებში, იმიტომ რომ ჩვენ მოზარდებს თუ აი ეს გარემო, რასაც ქვია თანამედროვე საერთაშორისო თანამეგობრობასთან ინტეგრირება, რომ ლამაზ სიტყვად არ დარჩეს და ესე მშრალ ხო რაღაც ლოზუნგად და ეს ქმედი ცხოვრებაში მათ ძალიან დიდ როლს ითამაშებს, მათი პიროვნების ჩამოყალიბებაში მშვენიერი დასღისია, წარმატებას და ღირსებას გისურვებთ. დიდი მადლობა. Sen madem